ესე იგი, მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება სამეცნიერო ნაშრომების შესავლის შემადგენელი ისეთი ნაწილი, როგორიც არის კვლევის საგანი. კვლევის საგანზე მე უკვე ვისაუბრე, გარკვეულ ინფორმაციას უფრო სტრუქტურირებულად გავიმეორებ, რომ კვლევის საგანი ეს არის ის, რაზეც ტარდება კვლევა. ზოგადად კვლევის საგანი არის აუცილებელი პუნქტი შესავალი ნაწილის. კვლევის საგნის ფორმულირება უნდა მოხდეს კვლევის საგნის ფორმულირების, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი ფაქტორი ამ კუთხით არის ნაშრომის სათაური. მნიშვნელობა არ აქვს ეს იქნება, ვთქვათ, სადისერტაციო ნაშრომი, საბაკალავრო ნაშრომი თუ სამაგისტრო ნაშრომი. სათაურთან დაკავშირებით კიდევ ერთ ვიდეოს ჩავწერ, როგორ უნდა მოახდინოთ სათაურის კონკრეტიზაცია, საკვლევი პერიოდი როგორ განსაზღვროთ, როგორ დაავიწყოთ თქვენი, ასე ვთქვათ, კვლევის საგანი და კონკრეტული გახადოთ თქვენი სათაური. ამას შემდგომში შევეხები, ეხლა კი ვისაუბროთ იმაზე, როგორ უნდა, ასე ვთქვათ, ჩამოაყალიბოთ თქვენი კვლევის საგანი. კვლევის საგნის ჩამოყალიბების დროს, ესე იგი, ყურადღება მიაქციეთ იმას, რა ფორმით და რა შინაარსით გაქვთ დარეგისტრირებული კონკრეტული ნაშრომის სათაური და კარგად გაიაზრეთ, რას გულისხმობს ამ ნაშრომის სათაურის კონტენტი, ანუ ასე ვთქვათ, შინაარსი, მისი მნიშვნელობა რა არის. ამ მნიშვნელობიდან გამომდინარე, უნდა დაწეროთ თქვენი კვლევის საგანი, ხო, შესავალ ნაწილში. დაახლოებით რომ გითხრათ, ეთმობა ამ პუნქტს, ნახევარი გვერდი, ან ერთი გვერდი, დამოკიდებულია იმაზე, რა ტიპის ნაშრომი იწერება, თუ საბაკალავრო ნაშრომი არის, ერთ გვერდზე მეტი არც ერთ შემთხვევაში არ დაეთმობა. ზოგადად ნახევარ გვერდზე თავსდება ხოლმე ეს ქვეპუნქტი, ასე ვთქვათ, შესავლის. თუ ეს არის სამაგისტრო ნაშრომი, მაშინ მოცულობა შესაბამისად უფრო დიდია და უფრო ვრცლად უნდა განმარტოთ თქვენი კვლევის საგანი და თუ ეხა დისერტაცია, მაშინ ეს კვლევის საგნის ქვეპუნქტი შესავალში შეიძლება რამდენიმე გვერდს მოიცავდეს, ვთქვათ, 4-5 გვერდს, ლოგიკას ხვდებით, ხო? ანუ რაც არის, ასე ვთქვათ, ნაშრომის საერთო მოცულობა, იქიდან გამომდინარე, კეთდება მე შესავლის მოცულობაც და შესაბამისად უფრო დიდი უნდა იყოს კონკრეტული ქვეპუნქტები შესავლის. კვლევის საგნის ფორმულირების დროს ყურადღება მიაქციეთ იმას, რომ ისაუბროთ კონკრეტულ ქვეპუნქტში მხოლოდ კვლევის საგანზე. ზოგადად შესავლის დაწერის დროს ეცადეთ, რომ ერთ ქვეპუნქტში მოაქციოთ ინფორმაცია მხოლოდ ამ კონკრეტული ქვეპუნქტის შესახებ. მაგალითად, კვლევის საგანზე, როდესაც წერთ შესავალში, არ დაწეროთ იქ ის ინფორმაცია, რომელიც უკვე ეხება კვლევის აქტუალობას, ან კვლევის მეთოდს, ან კვლევის ამოცანებს, ან საკვლევ პრობლემას და ასე შემდეგ, ხო? მაგალითად, თუ თქვენი ნაშრომის სათაური არის პირობითად ვიძახი კახეთის კახელი ბაგრატიონების, თქვათ, ტახტის ლეგიტიმაციის საკითხი 18 საუკუნის მეორე ნახევარში, შესაბამისად, თქვენ უნდა დაწეროთ შესავალში, რომ თქვენი კვლევის საგანი ეს არის კახელი ბაგრატიონების ტახტის ლეგიტიმურობა 18 საუკუნის მეორე ნახევარში, ხო? ანუ კვლევის საგანი თითქმის ჩათვალეთ, რომ იმეორებს შესავალს. და შემდგომში უნდა გააფართოვოთ, აბზაცი უნდა მიუძღვნათ იმას, თუ რას გულისხმობს თქვენი კვლევის საგანი, ცოტა უფრო ფართოდ, რომ მკითხველს წარმოდგენა შეექმნას იმასთან დაკავშირებით, თუ რაზე არის კონკრეტული ნაშრომი, ხო? ანუ რა არის მისი კვლევის საგანი.
კვლევის საგანი გამიჯნეთ საკვლევი პრობლემისგან. ეხლა ზოგადად ყველა სხვა პუნქტისგან უნდა გამიჯნოთ. მაგრამ მე გეტყვით იმას, რა ხდება ხოლმე პრაქტიკაში. ზოგადად ერთმანეთში ერევათ სტუდენტებს ერთმანეთში ერევათ ორი კვეპუნქტი მეტნაკლებად. ყველაზე გავრცელებული არის ეს, რომ კვლევის საგანს და კვლევის პრობლემას, საკვლევ პრობლემას ერთმანეთისგან ვერ მიჯნავენ. კვლევის საგანი ეს არის ის საგანი, რომელზეც თქვენ კვლევას ატარებთ, ხოლო საკვლევი პრობლემა ეს არის ის პრობლემა, რომელსაც ეძღვნება თქვენი ნაშრომი, ხო? ანუ რა პრობლემა არის, ასე ვთქვათ, კონკრეტული მიმართულებით, უფრო პრობლემურობის კუთხით უნდა წაიყვანოთ და არა ვთქვათ განიხილოთ ზოგადად რა არის თქვენი კვლევის საგანი. ანუ ეს ორი პუნქტი გამიჯნეთ ერთმანეთისგან. მაგალითისათვის თუ თქვენ წერთ ვთქვათ სადიპლომო ნაშრომს სამართლის სფეროში და თქვენი ნაშრომის სათაური არის ვთქვათ დელიქტით გამოწვეული მატერიალური ზიანის ანაზღაურება, საქართველოს კანონმდებლობის და სასამართლო პრაქტიკის მაგალითზე, ხო? მაშინ ამ შემთხვევაში ეს არის თქვენი კვლევის საგანი, ხო? სასამართლო პრაქტიკა და საქართველოს კანონმდებლობა ამ მიმართულებით, ხოლო საკვლევი პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ შესაძლებელია იყოს ვთქვათ არაერთგვაროვანი სასამართლო პრაქტიკა, ვთქვათ, ერთი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებები ეწინააღმდეგებოდეს მეორე ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებებს. სასამართლოს არ ჰქონდეს ერთიანი პოზიცია ამ ტიპის ზიანის ანაზღაურებასთან დაკავშირებით. ან ვთქვათ, რაღაც გარკვეულ პრობლემას ხედავთ არსებულ კანონმდებლობაში, შეიძლება ვთქვათ ისაუბროთ იმაზე, რომ კონკრეტული ნორმები არის ხარვეზიანი და ასე შემდეგ. ეხლა კიდევ ერთი რამ, კვლევის საგნისგან განსხვავებით, საკვლევი პრობლემა მოიცავს რამდენიმე ასპექტს, ხო? როდესაც კვლევის საგანი არის ერთი და კონკრეტული, მკაფიოდ განსაზღვრული, საკვლევი პრობლემა ნიშნავს იმას, რომ თქვენ უნდა შეეხოთ რამდენიმე, ასე ვთქვათ, ასპექტს იმისა, თუ რა პრობლემა არის კონკრეტული მიმართულებით შექმნილი იმ სფეროში, რომელსაც ეხება თქვენი ნაშრომი. ხო, ეს შეიძლება უკვე როგორც გითხარით იყოს, თქვათ, რაღაც გარკვეული ხარვეზები, პრაქტიკაში არსებული არაერთგვაროვნება და ასე შემდეგ, ხო? მაგალითისათვის, თუ თქვენი კვლევის საგანი ეს არის საქართველოს, თქვათ, დემოკრატიზაციის პროცესის შემოფერხებელი ფაქტორები, ან მოდით ესე გავაკეთოთ ფორმულირება საქართველოს დემოკრატიზაციის პროცესი 2022-2025 წლებში, საკვლევ პრობლემაში თქვენ უნდა ჩაწეროთ, რომ ამ მიმართულებით არსებობს გარკვეული თქვათ შემოფერხებელი ფაქტორები, პრობლემური ვითარება არის შექმნილი, ხო, და აი ამ ასე ვთქვათ ვითარების განმუხტვასთან დაკავშირებულ რაღაცა გარკვეულ გზებს შესთავაზებთ თქვენ საჯარო უწყებებს, საქართველოს მთავრობას, თქვათ საქართველოს პარლამენტს და ასე შემდეგ, ხო? და ეს რეკომენდაციები და შეთავაზებები იქნება მოცემული თქვენი კვლევის რეკომენდაციების ნაწილში. სად თავსდება კვლევის საგნის ქვეპუნქტი, ეს დამოკიდებული არის ზოგადად სადიპლომო ნაშრომის კონკრეტული, ასე ვთქვათ, შესავლის შინაარსზე. შესაძლებელი არის, რომ იგი მოთავსდეს კვლევის აქტუალობის შემდეგ, ან ვთქვათ, საკვლევი პრობლემის შემდეგ, მაგრამ როგორც წესი საერთოდ ხდება ხოლმე საკვლევი პრობლემის და კვლევის საგნის მოთავსება, ანუ კვლევის საგანი როგორც წესი კვლევის აქტუალობის შემდეგ იწერება და ზოგადად შემდგომ უკვე იწერება საკვლევი პრობლემა. კონკრეტული სტრუქტურა, რომ განსაზღვროთ თქვენი სამეცნიერო ნაშრომის შესავლის, ამისთვის როგორც უკვე გითხარით, წინა ვიდეოებში უნდა გამოითხოვოთ თქვენი სადიპლომო ნაშრომის დებულება და დებულებაში უნდა ნახოთ თქვენი ნაშრომის
შესავლის სტრუქტურა. ამავე დებულებაში არის გაწერილი, როგორც უკვე გითხარით, არა მარტო შინაარსის, ასე ვთქვათ, არა მარტო შესავლის სტრუქტურა, არამედ ზოგადად შინაარსის სტრუქტურა და ნაშრომის შესრულების აკადემიური სტანდარტები. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა კვლევის საგანთან დაკავშირებით. იმედია, რომ ეს ინფორმაცია გამოგადგებათ, დასვით შეკითხვები, შეგიძლიათ გამოყვეთ TikTok-ზე, შემდგომში კიდევ დავდებთ ვიდეოებს, პერმანენტული ხასიათი ექნება ამას. და გაგიზიარებთ ცოდნას და გამოცდილებას ამ მიმართულებით. იმედია, რომ ეს ინფორმაცია გამოსადეგი იქნება თქვენთვის. წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.